ბავშვებში ჩუტყვავილა შემთხვევა, იმატა მედიკოსების თქმით, მიზეზი სეზონი და ციკლური პერიოდია. რაც შეეხება სხვა ვირუსებს, გრიპის ვირუსები რუსთავში ამ ეტაპზე იშვიათია და მიუხედავად დაბალი ტემპერატურისა, დიდი რაოდენობით იშვენს ქალაქში არ ფიქსირდება. ექიმები დაავადების თავიდან აცილების მიზნით მშობლებს რეკომენდაციებს აძლევენ. ჩუტყვავილის მატება შეინიშნება დეკემბერში, ჩვენთან დაფიქსირებულია 29 შემთხვევა. ეს არის შემთხვევები, რომლებიც მომართეს პაციენტებმა, ძირითადად ბავშვები არიან, 3 წლამდე ბავშვები და 3 წლიდან 5 წლამდე, კონტაქტები ბაღებში. Да, амито მშობლებს გავაფრთხილებ, რომ მოარიდონ კონტაქტებს, თუმცა ძირითადად საერთოვანი ინფექცია და დაზღვეული არავინ არ არის.